გადაიღოთ რა. იმიტომ რომ არა მე დამაქვს იმის გამო რომ პირი აქვს ამას სასწაული, ანუ საძგარებლად გამოდგება და ამას ისეთი რაღაცა აქვს, რომ აქ ჭანჭიკი აქვს, მოუშვებ და აქ გაუკეთებ, გადაუჭერ და პირი აღარ იკეცება, ანუ რჩება როგორც აი როგორც დანათ. ხო, ანუ ჩვეულებრივ დანად იქცევა, აღარ დაიკეცება რა. ასე რომ ეს მე ტყეში დამაქვს ხოლმე რა, სულ. არა, საკეს დანებზე მქონდა საუბარი. პატარა დანა რო ვატაროთ, მაგას საერთოდ აზრი არა აქვს რა. ეს ითვლება, რომ ამითი შუბიც გამიკეთებია და საძგერებლად არის კარგი. არც ერთი ეს დანა საძგერებლად და თავისი სიმსუბუქით ესენი არ გამოირჩევა, ეს არის მსუბუქი დანა. რა უნდა მეთქვა კიდე, თუ დანას აირჩევთ, ეცადეთ რომ აი ეს პირი თვითონ მასალა რითაც არის, როგორც ამას აქვს, ბოლომდე იყოს გამოსული. ანუ რამე ჯერ ტყმის დროს და რამეს ტარი არ აი ეს მოგეკეთეთ რა. მთლიანადაა მაგალითად. ხო არის ზოგი რომ მერე აწყობილია და ასე შემდეგ, ეგ თვალში არ მატაკო, ხო უშნოდ იქნება..